ასეა. არის ამდაერი ჩეხოვის ნაწარმოები არის პალატა ნომერ 6. პალატა ნომერი 6, სადაც გიჟები ზოგი ნაპოლეონია, ზოგი სა რა ქვია და ასე შემდეგ. მათ არ გადაქცეული. ასია, საქართველოც ასია რა. ელემენტარურს გეკითხებით რა, ჩეხოვის პალატა ნომერ 6 რო გიჟებს თავი ზოგს მეფეები და სარდლები გონიათ, ისე არაა საქართველოშიც? აბა ახლა მდინარაძე გენერალ-მაიორია? არა, მდინარაძე გენერალ-მაიორია? ივანაშვილი მართლა ექვთიმეხვთის კაცია? აბა მართლა მაინტერესებს. ქოცები მართლა სამშობლოზე მზრუნველი ხალხია? ჯაღმაიძე მღვდელია? მაინტერესებს, თუ არა, გაავლეთ პარალელი. რატო?